როგორი იყო 2015 წელი? ნორმალური იყო ჩვეულებრივი, არავით არ განსხვავება და ახალიც არაფერი იყო, სიმართლე გითხრათ. ახალი შეცვლილი და ახალ წესში. 2016 წლისგან ასეულ. მომავალს კარგს, ყველაფერს კარგს და ველოდები რომ ახალციხეს რამეს გააკეთებენ და გამოცდებს ჩავავარებთ. ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი. რატომ იყო ბატონო? იმიტომ რომ ოცნება უნდა წავიდეს რა. არ ამიშავთ, შეულებრივ, როგორც ყოველთვის. არაფერი განსაკუთრებული. ასელოდები 2016 წლიდან. ოლთის კარგის ყველა ახალციხეს. ჩვენთვის ძალიან ცუდი. ცუდიო. არის, იმიტომ რომ ნაკლებია ყველაფერი. და 2016 წელს რა შეიძლება? აა, მგონი უკეთესობას, მაგრამ არ ამგონია, რომ უკეთესი იყოს. ჩემთვის არ იყო კარგი 2016 წელი და აწიმედია უკეთესი. 2016 წლისგან რა შეიძლება? უკეთესობას. არა, უშავდა, ნორმალური იყო. მაგრამ უკეთესი რო იყოს, რა თქმა უნდა, 2016 წელს რა შეიძლება? უკეთეს. არც იყო კაი რა, რა იყო კაი რა. ყველაფერი ჯირდება და ყველაფერი გულს გიხეთკავს. როგორ იყო კაი მითხარი ერთი. ზოგი კარგი ხედა. 16-ში რა ვიცი, ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს და ძალიან დიდი იმედები მაქვს, მაგრამ იქნება? როგორი იყო თქვენთვის 2015? ძალიან კარგი. რო ჯამთელი ვარ, დგავარ ახა, მეტი არაფერი. 2016 წლისგან ასანოდები. კარგი რამე ველოდებით.